ვიცი რომ შენი ცხოვრება არ არის ისეთი როგორიც შესაძლოა ეკრანზე მაყურებლისთვის ჩანდეს. გულისხმობ რას? ძალიან ბევრი ტკივილი გაქვს გავლილი ცხოვრებაში, რაც ეხება თუნდაც ოჯახის წევრებს და არ შეიძლება რომ ამაზე არ ვისაუბროთ ჩვენ. Სულ ახლახანს დალიმ დაკარგა თავისი ღვიძლი და ძალიან ტრაგიკული დღეები იყო, ყველა ძალიან კარგად გვახსოვს. თუმცა მანამდე იყო ძმის ისტორია. შეიძლება მოგვიყევით ეს ამბები და თქვენი განცდები. ამ თემაზე ძალიან არ მინდოდა, რომ ეს თემაზე მელაპარაკა. იმიტომ რომ ჩემთვის არის ყველაზე მტკივნეული. Შენც და შენც იცი, რას ნიშნავს დედმამიშვილობა და როცა გყავს. დადა ძმა გვერდზე, ეს არის ძალიან დიდი სიმდიდრე და ძალიან დიდი სიძლიერე. და დღესდღეობით დავრჩი მარტო. ჯერ ჩემი ძალიან მიჭირს ამ თემაზე ხოლმე ლაპარაკი. ორივე რაღაცა შოკი მომგვარა ცხოვრებაში. იცით, აი როცა ადამიანი ალბათ როცა ავადმყოფობს და რაღაცა ესეთი სნეულება შეყრება, რომელიც ექიმი ხარ და როიცი რომ ეს გარდაუვალი ესე უნდა დამთავრდეს, ადრე თუ გვიან რაღაცნაირად ალბათ ეგუება ადამიანი, მაგრამ ერთიც და მეორეც ჩემთვის იყო აბსოლუტურად შოკი. ჩემ ძმას იარაღი გაუვარდა. მე ამერიკაში ცხოვრობდი მაშინ. შედარებით პაესი პატარა ვიყავი კიდე უფრო ალბათ არ ვიცი. თან კიდე მე ჩემი ძმა არ მყავს გარდაცვლილი ნანახი და ვერა და ამიტომ რომ მითხრეს ზუსტად გარდაცვალების დღეს. დაკრძალვის დღეს ბოდიში. და ვერ ჩამოვედი. არ ვერ ცვასრებთ. ძართული იყო. Ну, ეს რაღაცნაირად ამ შოკიდან თითქოს გამოვედი, იმიტომ რომ ორი შვილი დარჩა ჩემს ძმას და მე და ჩემმა ოჯახმა ამაში ძალიან დედამ და მამამ გაზარდეს, რომ იტყვია მეოთხე და მეხუთე შვილი ხო სამი თავისი და ნუ ჩემი ძმისშვილები მაგათი გაზრდილიათ. ანუ აი ამ მაშიცი ზრუნველობაში რო ხარ თითქოს რაღაცა არ ქცალია ძალიან ბევრი, რომ აი გლოვას მიყო ხელი, მაგრამ დიანა ჩემთვის იყო დიანა არის ჩემზე იყო 9 წლის პატარა და ჩემი შვილი და დიანა გავზარდე როგორც შვილები ისე და ჩემთვის დიანა იყო არ ვიცი მეორე შვილი. ნუ ჩათვალეთ რომ მე მომიკვდა კიდე ერთი შვილი. ეს იმანაც ეს დაიძინა და არ გაიხვიცა. ძართული ახლა ძალიან ემოციაში. ძალიან დიდი ბოდიში არ მინდოდა, იმიტომ რომ არ მინდოდა ამ თემაზე ლაპარაკი, მაგრამ მაინც ვერსად ვერ გავექცევ, იმიტომ რომ ეს ჩემი ძიმე ჯვარია სატარებელი ცხოვრებაში, რომელიც ვერაფით ვერ მომინელებია, ჯერაც ძალიან მტკივა. ერთიც და მეორეც, მაგრამ დიანა კიდე რაღაცა არ ვიცი, რაღაცა დამმართა. ერთი შეკითხვა უნდა დაგისვა, უკვე ძალიან ემოციაში ხარ და ვიცი ამ კითხვაზე პასუხის გაცემა ალბათ უფრო რთული იქნება. ჩვენ მეორე ეტაპის დასასრულის შეკითხვა მე-11 კითხვას დაგისვამთ. ყურადღება მე-11 კითხვა დალის. დის გარდაცვალებაში თავს იდანაშაულებთ? კი. ეს პასუხი არის. გულისხმობ. ის იმ ტრაგულ ხამეს. ვიცოდი რომ დიანა ცუდად იყო, აი ნინო შენ იცი ხა. მთელი ჩემი ოჯახის მკურნალი ხარ ჩემო სიხარულო და იცი რომ დიანა ცუდად იყო.
სჭირდა ანორექსია ქონდა. Da nu magistris nerviuloba an arčama an ragats imtoro magdros itsi saitsneva etsema utsop adamians da da ro vitsodi ro nerviulobda khonda sanerviulo tavisi shvilis gamo ragtsu siamuneba khonda politsiastan da nu es amaze iqo mtelisa da mteli dghe mindoda ro მივსულიყავი და გამომიყვანა სახლი და იმიტომ რომ მე ვიცი როგორ იწოდა ამ მე ხო ემოციური ვარ მიცნობ კარგად მაგრამ დიანა იყო აი 10000 ჯერ მეტი ემოციური ჩემზე და ყველაფერს ძალიან განიცდი და გაიხსენე ანდრი მე და შენ ორ ვარსკვლავში რო გამოვდიოდით მაშინ მე არ მქონდა სოციალური ქსელი და ჩემს მაგივრად ხმალაობდა მთელ საქართველოსთან და უმტკიცებდა რომ მე კარგი ადამიანი ვარ და მე რა რომ ვერ მღერი ვარ და ამაზე ბრძოლობდა ჩვეულებრივად და ნახე წარმოიდგინე როცა ეს ეხებოდა თავის შვილს როგორი ემოციები ქონდა დღემდე ვერ მიპატიებია ჩემი თავისთვის იმ დღეს რო არ მივედი რო არ გამოვიყვანე სახლში რო არ მოუარე რო არ მოვეფერე რო არ ვაჭამე ძალით რო არ ნუ აი არ ვიცი ის მეუბნებოდა არა შენ სახლში იყავიო მან მისი შვილი ჩემთან იყო იმ წუთში იმ პერიოდში და მან დიყავიო არსად არ გაუშვაო და მეო დილას ჩამოვალო და აი რაღაცა ნუ აი ხო იცი რაღაცა ხმარო გეუბნება რომ წადი დიანას და წადი დიანას და ნუ იმდენად მაკავებდა რომ არა თან ვეხვეწებოდი შენ მოდი აქ დავждდეთ ვილაპარაკოთ ვისაუბროთ რაღაცა გადავწყვიტოთ და ნუ აი არ ვიცი აი არ ვიცი აი ვიცი ასე დავიძინე და დავიძინე და ნუ დილას მე აღარ მინდა რომ ამდენი